ვაკეთებ. რაც დავიდით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავსო. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. დიაპოლოვაში გადაცემა. აქა ვაშა გადაცემა სპეციალური გამოშვებით თენგიზ გოგოტიშვილთან. გამარჯობა. В связи с невозможностью по состоянию здоровья исполнения Горбачевым Михаилом Сергеевичем своих обязанностей президента СССР, полномочий президента Союза СССР к вице-президенту СССР Янаеву წელი აგვისტო. სოფლიოს სუნთქვა აქ შეკრული და ელოდება ამბებს საბჭოთა კავშირიდან, სადაც გენერლებისა და პოლიტბიუროს ჯგუფმა ვიცე-პრეზიდენტის გენადი იანაევის ხელმძღვანელობით პრეზიდენტი გორბაჩოვი არაქმედ უნარიანად გამოაცხადა და მთელი ძალაუფლება ხელში საგანგებო კომიტეტის სახელით აიღო. სოფლიოს უთხრეს, რომ გორბაჩოვი თავის აგარაკზეა ყირიმში. გორბაჩოვს დაუბლოკეს ბირთვული ჩემბურნის კოდი, ჩაუჭრეს სამთავრობო ტელეფონები. გამოკეტეს ამ თავის აგარაკზე და გამოუცვალეს დაცვის უფროსი. პრეზიდენტი ახლა ამ კაცმა ჩაიბარა. Не было у нас предусмотрено. გორბაჩოვის ოჯახმა მოითხოვა 3 ბოთლი ვოდკა, 6 ბოთლი კინძმარაული. ყირიმში ესენი არ ჰქონდა და მეორე დღეს თვითმფრინავი ჩამოგვიტანეს. ახლა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ მოაწყეთ სახელმწიფო გადატრიალება საბჭოთა კავშირში. შინაპატიმრობაში ყავთ ქვეყნის ლიდერი და იცით, რომ იქინა თუ ცოცხლად გამოაღწია, თქვენ დიდი შანსია სიცოცხლე დაკარგოთ. ამ დროს ითხოვს სასმელი შემომაკლდაო და თქვენ თვითმფრინავით უგზავნით 3 ბოთლ ვოდკას მისთვის და 6 ბოთლ კინძმარაულს ცოლშვილისთვის. მე ჯამრთელად ვარ. ახლა დავისვენე კიდეც. კარგად დავისვენე. სამუშაო ბევრი არ იყო. ვაპირებთ გავაგრძელოთ დასვენება. ყველაფერი რაც თქვა ამ ხანაგმა იანაევმა და გამოქვეყნებულია ამ კომიტეტის საბუთებში, უხეში ტყუილია. ჩადენილია სახელმწიფო დანაშაული. ეს ვიდეო მიხეილ გორბაჩოვმა როგორც წარწერით ხედავთ 20 აგვისტოს ჩაწერა, როცა თითქოს ნახევარი კგბ ეხვია თავს. მაშინ ვიღაც ალბათ იკითხავს, კაცი თუ თვითმფრინავეს დაატარებდა წინდა უკან ვოდკითა და ღვინით. ერთი კასეტა მაინც როგორ ვერ გამოაპარა იქიდან, ამაზე თუ მსოფლიოს ბედი და ბირთვული ომი იყო დამოკიდებულიო. მაგრამ როგორც მოისმინეთ, თვითონ ამბობს, ვაპირებ გავაგრძელო დასვენებო. ცნობისთვის ეს ჩანაწერი საჯარო სივრცეში მხოლოდ წლების შემდეგ გახდა ცნობილი. В таком режиме იმ რეჟიმში, რომელშიც პრეზიდენტი გორბაჩოვი მუშაობდა ბოლო 6 წელი, ორგანიზმის ცუდება ცოტა. იმედი მაქვს, ჩემი მეგობარი გორბაჩოვი ისევ მწყობრში იდგება და ისევ ერთად ვიმუშავებთ. გეკაჩეპეს მთავარი მიზეზი, როგორც წყაროების უმრავლესობაში წერია, იყო 1991 წლის 20 აგვისტოს კრემლში დაგეგმილი ახალი სამოკავშირეო ხელშეკრულების ხელმოწერა. მასზე მიწვეულნი იყვნენ რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტი ელცინი, ყაზახეთის პრეზიდენტი ნაზარბაევი და როგორც ამბობენ, ასევე უზბეკეთის პრეზიდენტი ისლამ კარიმოვი. სხვა რესპუბლიკები იდეის ავტორთა ფიქრით დოკუმენტსა და განახლებულ საბჭოთა კავშირს მერე მოგვიანებით შეუერთდებოდნენ. მომავალ კავშირს მაშინ უხეშად უწოდებდნენ ძირვატკას. რა კი, გაერთიანების სურვილი 91 წლის აგვისტოსთვის მხოლოდ 9 რესპუბლიკას ჰქონდა გამოთქმული. თავშეკავებულთა და უარმოყოფილთა შორის ერთი იყო საქართველო, მეორე სომხეთი, მესამე მოლდოვა და თავისთავად 3 ბალტიური რესპუბლიკა. მოსკოვში რომ ყველაფერი ჩაცხრა, თბილისში კი არასდროს აღარ ჩაწყდარდა, თენგიზ სიგუამ განაცხადა უკვე 19 აგვისტოს გამსახურდიამ ვიცე-პრემიერი ომანიძე გაგზავნა იანაევთან მოსკოვში და დაპირდა საქართველომ უკვე გადაიფიქრა საბჭოთა კავშირიდან გასვლა. აქვე უნდა ვაღიაროთ, რომ ამ ამბის რეალურობას ვერაფრით დავადასტურებთ ან უარყოფთ, რადგან ვიცე-პრეზიდენტი იანაევის დაკითხვის ოქმები, რომელსაც სიგუ ახსენებს, საჯაროდ ხელმიუწვდომელია. ან და ღიაც რომ იყოს, იანაევს როგორ უნდა ვენდოთ თვალდახუჭული და ყურდახუჭული. მოსკოვში დგას ტანკები. რამდენიმე დიდ ქალაქში სტრატეგიული ობიექტები აქვს დაკავებული არმიას. გამსახურდიასთან მიდიან რუსი გენერლები და მორჩილებას თხოვენ. იმავეს აკეთებენ და სთხოვენ ბალტიის რესპუბლიკებს, მაგრამ იქ მტკიცე უარს იღებენ. ესტონეთსა და ლატვიაში უზენაეს საბჭოების საგანგებოდ იკრიბებიან და დამოუკიდებლობის декларაციებს იღებენ. Šiol Lietuva vėl yra nepriklausoma valstybė. 20 აგვისტოს მოსკოვში ცხადდება კომენდანტის საათი, მაგრამ ათობით ათასი ადამიანი რუსეთის უმაღლეს საბჭოს წინ არ იშლება. პირიქით, ბარიკადებს უმატებენ და შეტევის მოსაგერიებლად ემზადებიან. გეკაჩეპეს დავალებით ასეთ შეტევას ამზადებენ მედესანტეები და კგბ სპეცრაზმი ალფა. ალფას მეთაური და საბჭოთა სადესანტო ჯარების სარდალი გრაჩოვი მოსკოვის ქუჩებში მანქანით გადიან და ვითარებას აფასებენ. დაბრუნებულები ეუბნებიან, რომ ამბავი მსხვერპლის გარეშე არ ჩაივლის. 21 აგვისტოს თავდაცვის სამინისტროს კოლეგიაზე რამდენიმე სარდალი ამბობს, რომ გადატრიალება ასე არ კეთდება. როგორც ჩანს, თვით მინისტრი იაზოვიც აღარაა დარწმუნებული, რომ სწორ გზას დაადგა. კოლეგიის შემდეგ მოსკოვის გარნიზონის მეთაური აცხადებს, რომ კომენდანტის საათი გაუქმდება.
ერთ დღეში. და ჯარები დედაქალაქიდან გავლენ. თეთრ სახლად წოდებული უმაღლესი საბჭოს штурმი აღარ შედგა. В результате предательства Грачева გრაჩოვის ასევე გარკვეულწილად ალფას ღალატის გამო ვერ დავამყარეთ წესრიგი მოსკოვში. ელცინის ეგრეთ წოდებული მომხრეები 100,000-მდე იყვნენ. ამ ხალხს ქვემეხით ფუჭი ბათქიც კი დაშლიდა, რომლებიც როგორც ამბობენ, თვალები იყვნენ და იქ ფულით მიიყვანეს. მაგრამ ჩვენ შორის არავინ იყო ისეთი, ვინც საკუთარ ხალხს ესროდა. не было никого из нас, кто бы мог стрелять в собственный народ. ვასილი სტარადუბცევი, სულდანპალი და უკვე მძორდანპალი ბოლშევიკი გეკაჩეპეს ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო. ყველაფერი რომ დასრულდა, სხვებივით ასწია ხელები და იძახა რომ ძალადობას არავინ აპირებდა. საკუთარ ხალხს ვერ ვესროდით. არადა გახსენებთ, 1991 წლის აგვისტოა, 7 თვით ადრე, იანვარში. ასეთების დაშაკრულით გრაჩოვმა, როდიონოვმა, იაზოვმა, კრიჩკოვმა, იანავმა, გორბაჩოვმა ლიეტუველებს არათუ ესროლეს ტანკებით გადაუარეს. ესროლეს ლატვიელებს. იქამდე ერთი წლით ადრე ესროლეს და ტანკებით გასრისეს აზერბაიჯანელები. 7 თვით ადრე კი დაჩეხეს და დაწამლეს ქართველები. ისინი როგორც ჩანს არც ერთი არ იყო მათი ხალხი. ჩურკები იყვნენ და საბჭოთა კავშირიდან გასვლას იტყობდნენ. ამიტომ იმსახურებდნენ. აი მოსკოვში კი თურმე ქუჩებში მათი ხალხი იდგა და დიდი სისხლისღვრა ამიტომ არ მოხდა. დაიღუპა 3 ადამიანი, მათგან სულ მცირე 2 შემთხვევით. საბოლოო ჯამში ტანკები ზედ ამძვრალ იელცინს უფრო გამოადგა რომ დაუმორჩილებობისკენ მოეწოდებინა. Родилась новая страна. დაიბადა ახალი ქვეყანა, ახალი დემოკრატია. გაუმარჯოს დემოკრატიას, გაუმარჯოთ მოსკოველებს, გაუმარჯოს რუსეთს. Да здравствует Россия. ძალიან საყურადღებოა საერთაშორისო გამოხმაურებების კითხვა. ისრაელმა და თურქეთმა პუჩის საბჭოთა კავშირის შინაურ საქმეში აფასეს. ევროპის გაერთიანებამ კი ევროკავშირის იმდროინდელი სახელით შეაჩერა ყველანაირი კონტაქტი საბჭოეთთან, კანონიერების აღდგენამდე, როგორც გამოაცხადა მაშინ იმ განცხადებაში. კონცეფტს თუ უნდათ აქედანაც შეუძლიათ გაკვეთილი სწავლა. ევროპა ბირთვულ სახელმწიფოში დიქტატურასაც კი არ შეუშინდა, როცა საქმე კანონიერებასა და საერთაშორისო სამართალზე მიდგა. ამიტომ ახლა პროვინციელ ოკულტის ვიღაცა ფარცოვშიქს თუ გონია რომ ბოლო მომენტში უკან დაახევინებს, ძალიან ცდება. ისიცაა მოსკოვს ერთგული ხალხი საქართველოში მუდამ ყავდა. 19 აგვისტოს თბილისში სასწრაფო ჩატარდა კომპარტიის ბიუროს ხდომა, რომელმაც დაადგინა. ბიუროს დროულად მიზანშეწონილად მიაჩნია მთელ რიგ რეგიონებში საგანგებო მდგომარეობის შემოღება და საგანგებო კომიტეტის მიერ დასახული ღონისძიებების განხორციელება. ქართულმა კომუნისტებმა ფაქტიურად 70 წლის შემდეგ გაიმეორეს ცნობილი ტელეგრამა 21 წლიდან თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებს. ეს განცხადება მათმა პარტიულმა გაზეთმა ცხოვრებამ დაბეჭდა, მაგრამ საქმე ისე არ წავიდა და კომუნისტებიც კი მიხვდნენ, რომ რევოლუცია ამჯერად აღარ გამოვიდა. ამიტომ პასუხისმგებლობის მოხსნას სადეს თავიდან. 22 აგვისტოს პრესაში უკვე მეორე განცხადება გამოჩნდა. აღნიშნული ინფორმაცია არასწორად ასახავს ბიუროს დამოუკიდებლობას მომხდარი ფაქტისადმი და საგანგებო კომიტეტისადმი. სრულად არ შეესაბამება ბიუროს დადგენილების შინაარსს. გაზეთი რომ დილით გამოვიდა გორბაჩოვი იმ ღამეს უკვე დაბრუნებულია მოსკოვში და გეკაჩეპეს ხელმძღვანელობა უკვე ციხეშია. ქართველი კომუნისტების დიდზეკვენა დაგვიანებულია. იმავე გაზეთში პარტიები და საზოგადოებრივი ფიგურები კომპარტიის დაშლა აკრძალვას ითხოვენ ძალიან აქტიურად, მათ შორის ამ პარტიის წევრებიც კი. რამდენიმე დღეში უზენაესმა საბჭომ მართლა აკრძალა კომუნისტური პარტია და მისი სიით არჩეულ 64 დეპუტატს გააუქმა მანდატი. ნაბიჯი თითქოს ლოგიკური იყო, კონსტიტუციურიც. მაგრამ სულ რაღაც 4 თვეში უკვე თბილისში მომხდარი პუტჩი გამსახურდიაზე ნომენკლატურის შურისძიებაც ამიტომ იყო. დეკემბრამდეც მივალთ. იქამდე კი როგორც გითხარით, მოსკოვში ჯარები და ტანკები ყაზარმებისკენ წაიყვანეს. გეკაჩეპეს ავანტიურა ჩავარდა. 22 აგვისტოს გამთენიისას გორბაჩოვი მოსკოვში უვნებელი და გაბადრული დაბრუნდა, მაგრამ გამარჯვებული სხვა აღმოჩნდა. გორბაჩოვი ელცინმა რუსეთის ფედერაციის უმაღლეს საბჭოს ხდომაზე მიიყვანა. ტაში კი აკვრევინა, მაგრამ მართლა ძალიან ცუდად მოექცა. Краткое изложение заседания Кабинета министров, но я его еще не читал. А вот сочетайте. დიდხანს იუარა გორბაჩოვმა, მაგრამ ელცინის შეტენილი, რასაც ქვია, ქაღალდების კითხვა მაინც მოუწია. მოუწია, როგორც ახლა ამბობენ, მთელი ძალოვანი ბლოკის გადახალისება და იქ ელცინის ხალხის დანიშვნა. Здесь есть предложение. ევგენი შაპუშნიკოვი დავამტკიცეთ თავდაცვის მინისტრად. გადავწყვიტეთ კგბ-ს თავმჯდომარის საკითხი და აქ ვადიმ ბაკატინი დავნიშნეთ. საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა მინისტრად თქვენი მინისტრი ბარანიკოვი დავამტკიცეთ. ჩემი ინფორმაციით, საგარეო საქმეთა მინისტრმა ალექსანდრ ბესპერტნიხმა არ დაიკავა მკაფიო პოზიცია და მე ის გავათავისუფლე თანამდებობიდან.
გავათავისუფლეთ მოისეევი გენერალური შტაბის უფროსობიდან. დავამტკიცეთ ლობოვი. ვაპირებთ სადესანტო ჯარების სარდალი გრაჩოვი თავდაცვის მინისტრის პირველ მოადგილედ დავამტკიცოთ. მოსკოვში რუსმა დეპუტატებმა იგივე საკითხი დააყენეს, რაც თბილისში კომპარტიის აკრძალვის, მაგრამ გორბაჩოვს ამ პარტიის გენერალურ მდივანსა და ლიდერს რეალურად შეეშინდა. აპირებთ თუ არა კომპარტიის წმენდას და ხომ მართვლით, რომ სოციალიზმი უნდა განიდევნოს საბჭოთა კავშირის ტერიტორიიდან. მეორე, ხომ მართვლით, რომ საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტია უნდა გაუქმდეს როგორც დამნაშავე ორგანიზაცია. Вопрос поставлен в предельно откровенной форме. უკიდურესად გულწრფელ კითხვას უკიდურესად გულწრფელად პასუხობ. თუ დასვამ საბჭოთა კავშირის ტერიტორიიდან სოციალიზმის განდევნის საკითხს, ამ ამოცანას ვერ შევასრულებთ, იმიტომ რომ ეს იქნება ჯვაროსნული ლაშქრობის მორიგი ვარიანტი. Потому что это очередной вариант крестовых походов. თანამდებობაცა და თავისუფლებას დაკარგა კგბ-ს ხელმძღვანელმა კრიუჩკოვმა. პირობები როგორც ხედავთ, ცუდი არ არის. გაცილებით უარესით შეიძლებოდა. ნეგატიური ზეგავლენა არ ხდება. მიდის ინტენსიური დაკითხვა. დღეს წერილი მიუწერე მიხეილ გორბაჩოვს. მიუწერე რომ დიდ პატივს ვცემ. მინდა იცოდეს რას ვფიქრობ. მგონია არაფერი ჩამიდენია ცხოვრებაში ისეთი, რის გამოც სამშობლო ნაწყენი უნდა იყოს ჩემზე. ახლა რომ შემეძლოს მოbrunება 5-6 დღით ადრე, სრულიად განსხვავებულად მოვიქცეოდი და არ ვიჯდებოდი თავისუფლების აღკვეთის პირობებში. დაიჭირეს მარშალი იაზოვიც. ოღონდ იმან უკვე იქამდე შეინანა, სანამ ბორკილებს დაადებდნენ. Дорогой Михаил Сергеевич. ძვირფასო მიხეილ სერგის ზევ. ნოემბერში შეიარაღებულ ძალებში ჩემი უწყვეტი სამსახურის 50 წელი სრულდება. მე ბებერმა სულელმა მივიღე მონაწილეობა ამ ავანტიურაში, რასაც ძალიან ნანობდა გთხოვთ პატიებას. ვგმობ ამ ავანტიურას და სიცოცხლის ბოლომდე დამწვავ სირცხვილი რომ თქვენ, ხალხი და ქვეყანა დაუღუპე. ეს ვიდეოც რატომღაც მხოლოდ წლების შემდეგ გამოქვეყნა. კიდევ წლების შემდეგ კი მარშალმა ძალიან საინტერესო რამე თქვა და ისევ კამერის წინ. Заговора не было. ახლა ვიღაცა შეიძლება გაუკვირდა იაზოვი რომ 10 წლის შემდეგ ისევ სამხედრო ფორმით ზის და თამამად საუბრობს. რუსეთია ეგ. 1 წლის შემდეგ უკვე ელცინმა ყველა დაკავებული შეიწყალა. წოდება და ჯილდოები არც ჩამოურთმევიათ. 1994 წელს სახელობითი პისტოლეტი დააჯილდოვეს იაზოვი და ჯერ თავდაცვის მინისტრის მრჩევლად, შემდეგ კი გენერალურ ინსპექტორად დანიშნეს. მოკლედ, იმავნებლა სანამ ჯანმრთელობა ჰქონდა და 2020 წელს სამხედრო პატივით, ლაფეტით, ქვემეხების ბათქითა და მარშით პუტინის გლოვით დაკრძალეს. სხვანაირად შეინანა საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა მინისტრმა პუგომ. წლების შემდეგ მისი შვილი ინტერვიუში მიანიშნებდა, რომ პუჩისტები გორბაჩოვმა აიყოლია და მოატყუა. Горбачев брал деньги. გორბაჩოვი რომ ჩამოვიდა თვითმფრინავიდან და რომ აჩვენებდნენ, რომ დაიწყო ლაპარაკი თითქოს იზოლირებული იყო, მამა მიხვდა, რომ გორბაჩოვმა ყველა მოატყუა. ეგ ხომ ყველა მიცის, არავის მოუქცევია იზოლაციაში, თვითონ მოიქცია თავი და ელოდებოდა, როდის რა მოხდებოდა. მამა ჩემს ძალიან სწამდა გორბაჩოვის. ხატი იყო მისთვის, პლანეტარული მასშტაბის ადამიანი. პუგოს გვერდით იპოვნეს მისი მომოკვდავი ცოლი. ჭრილობები ორივეს ჰქონდა მიყენებული მინისტრის იარაღით. ოღონდ იატაკზე 3 მასრა ექდო. გეკაჩეპეს ერთ-ერთი ხელმძღვანელი საბჭოთა კავშირის სახმელეთო ჯარების მაშინდელი მთავარსარდალი გენერალი ვარენიკოვი. 15 წლის შემდეგ ეჭვობდა, რომ პუგო მოკლეს. ისევე როგორც მოკლეს გენშტაბის ყოფილი უფროსი და გორბაჩოვის მთავარი სამხედრო მრჩეველი მარშალი ახრომეევი, რომელმაც გამოძიების ოფიციალური ვერსიით კრემლში საკუთარ კაბინეტში თავი ზონრი ჩამოიხრჩო ფანჯრის სახელურზე. თავად გენერალი ვარენიკოვი ერთადერთი პუჩისტი იყო, ვინც უარი თქვა ამნისტიაზე და მიაღწია გამართლებას სასამართლოს გზით. პროცესს ესწრებოდნენ სხვა პუჩისტების და ეს გადაწყვეტილება კომუნიზმის პატარა გამარჯვებად აქციეს. ვარენიკოვის ხოთაშორის შემდეგ სახელმწიფო დუმაშს კი აერჩიეს ორჯერ, სადაც ვეტერანთა კომიტეტის თავმჯდომარე გახდა. ორ თვეში სისხლიანი ანგარიში კიდევ შეივსო. საკუთარი სახლის პანჯრებიდან გადმოუცვიდნენ კრემლის მოქმედი და ყოფილი საქმეთა მმართველები. ასევე კომპარტიის ЦК საერთაშორისო განყოფილების უფროსის ყოფილი მოადგილე. ძერჟინსკის მოედანზე კგბ შენობის წინ თვით ძერჟინსკის ძეგლი აიღეს და ჩამოაგდეს. მოსაკლავი მოიკლა, მოსახსნელი მოიხსნა, 12 ადამიანი ციხის გზას გაუდგა. ოღონდ რამდენიმე დღიანმა სტრესმა საბჭოთა კავშირი ვერ გააჩერა. დამშეული ქვეყანა სანახაობის ნაცვლად უკვე პურს ითხოვდა. ისევ პურს ითხოვდა. კომპარტიის გაფარჭაკებითა და მისი გუნდის ძალოვანი გუნდის მინისტრების სიკვდილით, დაჭერით ან მოხსნით გორბაჩოვის ძალაუფლება პრაქტიკულად განადგურდა. სრულიად ფორმალური გახდა. საბჭოთა იმპერია კიდევ უფრო ციცაბო თავდაღმართში დაეშვა. ჩვენ აქედან ბევრი ვერაფერი გავიგეთ. 2 სექტემბერს კინოსახლთან ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის მიტინგს მილიციის საგანგებო რაზმი არბევს. არა გვარდია, არამედ ნამდვილი სპეცრაზმი, მაშინ ომონაწოდებული. ხელისუფლება მერე თავს იმართლებდა მათ მთავრობის სახლთან, ან დღევანდელ პარლამენტთან მოსვლა და იქ ჩვენი მომხრეების კაროების აღება, ბოლოს კი სასახლის შტურმი სურდათო. ამ დროს კი გამსახურდია და ამერიკელი სენატორები ხვდებოდნენ ერთმანეთს. მაგრამ არც ეგ თავის მართლება გაუგია ხეირიანად ბევრს.
სისხლი დაიღარა და უკან მოსაბრუნებელი გზა თურმე, როგორც მე გავიგეთ, მოიჭრა. კიტოვანი წავიდა თბილისიდან და დაბრუნდა. დაბანაკდა ტელევიზიასთან, გადავიდა თბილისის ზღვის სანატორიუმში. ნოემბერში შევარდნაძე პენსიიდან ისევ საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრად ბრუნდება. ერთი თვით და უკანასკნელი თვით. თვალსა და ხელშუაკი აღმოჩნდა, რომ სულ უფრო აქტიურად მონაწილეობს ქართულ პროცესში. უკვე დიდი ხნის შემდეგ თავად იტყვის არაერთხელ მე არ მინდოდა, მაგრამ ინტელიგენცია მეხვეწებოდა ჩართოს. წინადადების პირველი ნაწილის სანდოობისა რა გითხრათ, მაგრამ თხოვნელი რომ ბევრი ყავდა თბილისიდან, ეგ ნაღდია. მოსკოვში გაფრენილი თვითმფრინავი გამსახურდიას ხელისუფლების მითითებით თბილისის აეროპორტში ბრუნდება, რომ ბორძე მყოფი გია ჭანტურია და ირინა სარიშვილი დააპატიმრონ. ისინი იქ თითქოს შევარდნაძესთან მიფრინავდნენ სწორედ, თუმცა მერე თავად ამბობდნენ, უცხოელი ჟურნალისტები გველდებოდნენ. სისხლი იღვრება თბილისის ზღვაზეც, როდესაც კიტოვანის გვარდია გამსახურდიას მომხრეებს ეჯახება. დაპირისპირება გაივლის საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილზე. იფიცებიან გაზეთები, იფიცება სახელმწიფო ტელევიზია. თბილისის ზღვის სანატორიუმში ზევით, სადაც კიტოვანის გვარდიაა დაბანაკებული, ფრიდო ნინჯია უსტარულად სატელევიზიო მაუწყებლობას აწყობს. მოსკოვში მიდის სრულმასშტაბიანი გრევა და ძალაუფლებისთვის ბრძოლა, მაგრამ ჩვენთვის ზუსტად ის ამბავია, როცა ვამბობთ, რა მნიშვნელობა აქვს მგელი შეჭამს თუ მგლისფერი ძაღლიო. ნაღმი სახელად სამხრეთ ოსეთი ფეთქდება და სროლა ცენტრში კურატორების ცვლილების მიუხედავად ძარწყდება. ან უფრო სწორი იქნებოდა გვეთქვა, რომ თავად კურატორები არ შეცვლილან, მათ უბრალოდ კომპარტიის ბილეთები ჩააბარეს და ახლა იელცინს უპატაკეს ერთგულება. საქმე კი იგივე გააგრძელეს. ოპოზიციის მიტინგებს მიტინგებითვე პასუხობს ხელისუფლება, გამსახურდიას ხელისუფლება. უზენაე საბჭოში გამქრალი ოპოზიციის როლის მორგებას ცდილობენ რაღაც ახალი ჯგუფები. სულ უფრო ხშირად ისმის სიტყვა მოღალატე. საზოგადოებას რომ დემოკრატიაში ცხოვრების ელემენტარული გამოცდილება მაინც ჰქონოდა, ჩვენ ყველანი იოლად მივხვდებოდით, რომ შეტაკება გარდაუვალი იყო. სულ 4 თვე დასჭირდა პროცესს, რომ რუსთაველზე ტანკით დაბრუნებულიყო. არც აზრი აქვს და არც შანსი მცდელობას ახლა არ ყვიო ვინ ისროლა პირველმა 22 დეკემბრის დილით. კიტოვანმა და სიგუამმა ჩამოიყვანეს საკუთარი ფორმირება თბილისის ცენტრში, უკვე გასაგები იყო რაც ხდებოდა. ყველა შეფასებით გამსახურდიას მთავრობის სასახლეში თავიდან რამდენჯერმე მეტი შეიარაღებული მომხრე ყავდა. თუმცა მერე ნაბიჯ ღალატობდნენ თავისი მომხრეები და ბრძოლას ეთიშებოდნენ. ხან გვარდიის, ხან შინაგან საქმეთა სამინისტროს დაჯგუფებები. იგივე ხდებოდა მის უახლოეს გარემოცვაში. ჩვენი მტრები გაანადგუროს ამ ახალწელს. დეკემბერს ალმა-ატიში შეიკრიბა 11 რესპუბლიკის ხელმძღვანელი და ხელი მოაწერა დსთ-ს შექმნას, რითაც ფორმალურად უკვე საბოლოოდ გაუქმდა საბჭოთა კავშირი. იმ საღამოს მოსკოვის ტელევიზია ეთერში ასე გავიდა. В 21:30 по местному времени в Тбилиси დაიწყო სამთავრობო ძალების შეტაკება ოპოზიციასთან. 11 საათი და 15 წუთი ცეცხლი გაუხსნეს მთავრობის სახლს. ყოფილი პრემიერ-მინისტრი თენგიზ სიგუა აცხადებს, რომ 15 საათისთვის მისი ძალები მთავრობის სახლს აიღებენ. სროლა გრძელდება. 7 მოკლულია, დაჭრილია 50. შეგახსენებთ, რომ 19 სექტემბერს შევარდნაძემ გამოთქვა შუამავლობის მზადყოფნა. ოპოზიცია დადებითად შეხვდა წინადადებას. საქართველოს პრეზიდენტმა კი ეს საქართველოს შიდა საქმეებში ჩარევა ჩათვალა. Საუბედუროდ ამბიციებმა ახლაც აჯობა გონიერების მოსაზრებებს. Республики Грузия. К несчастью, и на сей раз амбиции взяли верх над доводами разума. А сейчас о событии, которые продолжают комментировать. ახლა კი მოვლენაზე, რომლის კომენტირებასაც აგრძელებენ პოლიტიკოსებიც, მიმოხილველებიცა და ჟურნალისტებიც. ალმატიში შეხვედრით ჩვენს კონტინენტზე ახალი წარმონაქმნი გაჩნდა და მოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა. Теперь миру придется иметь дело и строить отношения с 11 суверенными государствами 1/6 части суши. არ ფუნქციონირებს თბილისის სატელევიზიო ანძა. ამიტომ ინფორმაციის გავრცელება მთელს ქვეყანაში რთულდება. ასე გამორჩა ყოფილი საბჭოთა საქართველოს 4 მილიონი მოქალაქის პირველი და უკანასკნელი საბჭოთა პრეზიდენტის გადადგომა. კრემლის თავზე აღმართული წითელი დროშის დაშვება. Я прекращаю свою деятельность на посту президента СССР. Не хотел ни в одном, ни в другом случае. არ მინდოდა სამოქალაქო ომამდე მივსულიყავთ. წარმოიდგინეთ ხელისუფლებისთვის ბრძოლა რომ დაწყებულიყო ქვეყანაში, რომელიც გადაჭედილი იყო იარაღით, მათ შორის ბირთვულით. ჩემი გამარჯვებაა რომ დავტოვე ძალაუფლება.
И моя победа состоит в том, что я покинул власть. თბილისში რამდენიმე დღიანი ბრძოლის შემდეგ იარაღისა და ხალხის დეფიციტი აჯანყებულებს დაეთყოთ. მშველად კი მოევლინათ, რა თქმა უნდა, ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის სარდლობა. პირველ რიგში გენერალი სუფიან ბეპაევი, ვისთან პირად მეგობრობასაც კიტოვანი არასოდეს მალავდა. ერთი წლის შემდეგ ბეპაევი ინტერვიუში მეყვება, როგორ აძლევდა იარაღს ოპოზიციას და როგორ ახმარდა რუსულ სპეცრაზმს სტრატეგიული ობიექტების დასაკავებლად. თუმცა იმასაც ამბობენ, რომ ტყვია-წამალს მეორე ხელით გამსახურდია სერგულ გვარდიასაც აძლევდა. რა თქმა უნდა, უანგაროდ არც ამას აკეთებდა და არც იმას. სანამ თბილისში ქართული დანაყოფები ერთმანეთს ესროდნენ, ცხინვალი სეპარატისტებმა დაიჭირეს. რამდენიმე კვირაში გამსახურდია იმ დღეებს უკვე გროზნოში გაიხსენებს, როგორც თხოვდნენ გამხდარიყო დსთ-ს შემქმნელი მე-12 ქვეყანა და რაში უცვლიდნენ ამ კომპრომისს. იდეა რომ გაჩნდა, მე შემატყობინეს და მომთხოვეს სასწრაფო ჩავსულიყავი დოკუმენტის ხელმოსაწერად. როცა ეს არ გავაკეთე, ჩემს წინააღმდეგ დაძრეს არმია, მოაწყეს პუტჩი საქართველოში. И когда я это не сделал, против меня двинули армии. და ისევ ბოლოჯერ თბილისური პუტჩის მოსკოვურ ფესვებს ჩავხედოთ. რამდენიმე წლის შემდეგ გენერალი ლებედი, რომელიც ბაქოსა და თბილისის ჯალათობის შემდეგ კინაღა მოსკოვის ჯალათადად იქცა, მოგონებების წიგნში დაწერს, რომ სადესანტო დივიზია შეყვანილი ყავდა ქალაქში და პრინციპში მზად იყო თეთრი სახლის შტურმისთვის. მაგრამ მოქმედების ხეირიანი ბრძანება ვერავისგან ვერ მიიღო. პუტჩი არ ყოფილა, იყო გენიალურად დაგეგმილი და ბრწყინვალე ჩატარებული მსხვილმასშტაბიანი სპეცოპერაცია. ამიტომ იყვნენ ასე დაბნეული ეგრეთ წოდებული გეკაჩეპეს წევრები. ჩემს გონებაში არ ლაგდება ვითარება, რომ სამმა ძალოვანმა მინისტრმა, ვისაც სრული ძალაუფლება ჰქონდა და ხელი მიუწოდებოდა ყველაფერზე. სამ დღეში ყველაფერი ჩააფლავა. ასე ჩანს, ხელიდან არც ერთი საშუალო გაქანების სამხრეთ ამერიკელი საველე მეთაური არ გაუშვებდა. რა საჭირო იყო ეს პროვოკაცია? ერთი ხელის მოსმით კოლოსალური პრობლემების მთელი წყება მოგვარდა. დაინგრა კომპარტია. განადგურდა ძალოვანი უწყებები და საბოლოო ჯამში გაუქმდა უდიდესი სახელმწიფო, რომლის მოქალაქეთა 73%-მა 1991 წლის მარტის რეფერენდუმზე ერთმნიშვნელოვნად თქვა, საბჭოთა კავშირმა უნდა იარსებოს. ახლა კი ჩვენს მიწაზე ნოვორიშების ლეგიონები მოცოცავს, მილიარდებს გვპირდება, ცალობით და ბითუმად ყიდულობს ჩვენს უკიდეგანო სიმდიდრეს. ნოვორიშების გახსენებაზე არასდროს დაფიქრებულ ხართ, რა აერთიანებდა ასე აღზრდილ, ასე მოაზროვნე და ასე მოლაპარაკე კაცს ბორის ივანაშვილთან. მაინც და მაინც ბორის ივანაშვილთან. რამ დაამეგობრა გარდა პოლიტიკური ბრძოლისა 1996 წლის არჩევნებზე. რაზე საუბრობდნენ, როცა არყის ბოთლებს ცლიდნენ შორეულ ჩარტერულ რეისებზე მოსკოვსა და კრასნოიარსკს შორის. ამ მემუარებით უფრო გასაგები ხდება რაზე? მსოფლიო შეთქმულებაზე. ოღონდ ახლა უკვე ისიც ვიცით, რომ მარტონი არ იყვნენ და ზუსტად იმავეს ფიქრობდა და ფიქრობს ხალხი იმდროინდელ კგბ-ში. დღეს კი ეს რუსეთის სახელმწიფო идеологиად ქცეულა. Крушение Советского Союза было крупнейшей геополитической катастрофой века. აბა გაიხსენეთ, განა პუჩისტები რამე განსხვავებულს ამბობდნენ? აბსოლუტურად არაფერს. უბრალოდ პუტინმა სახელი გადაარქვა მმართველ პარტიას. ყველაფერი დააფუძნა სახელმწიფო ოლიგარქიაზე და ამ идеოლოგიით გააგრძელა შემდეგ მუშაობა. მე-20 საუკუნის უდიდესი ტრაგედიის გამოსასწორებლად ჯერ საქართველოს დაესხათავს, შემდეგ უკრაინას. ლებედი იქამდე საეჭვო ვითარებაში დაიღუპა, რაკი პოლიტიკაში უფრო და უფრო ზემოთ აწევის ოცნება ვერ დაივიწყა. ივანაშვილმა კი ამ თეორიებითა და შეთქმულების მუდმივი ძებნის მანიით აწლეულები გამოიარა, სანამ მას სახელი არ დაარქვა. ჯერ გლობალური ომის პარტია, შემდეგ კი Deep State. მოკლედ, მითხარი ვინაა შენი მეგობარი და გეტყვი რა დეგენერატობისა გწამშენ. ახალი ნოვორიშების სიმბიოზი კომპარტიის, არმიისა და კგბ-ს ძველ ელიტებთან მხოლოდ პარანოიდული იდეების გაცვლით არ შეუმფარგულა. კავშირის ნგრევით დაიწყო ყოფილ იმპერიაში საერთო სახალხო საკუთრება წოდებული აბსოლუტურად წარმოუდგენელი მასშტაბის სიმდიდრის გადანაწილება. ექსპროპრიაცია, მითვისება და უბრალო წაგლეჯა. გაემარჯვა იმან, ვინც ასეთებში ყველაზე მოხერხებული აღმოჩნდა. წასაგლეჯი კი იცოცხლე ბევრი იყო, ძალიან ბევრი და მასშტაბებიც მათი, როგორც თავად გვარწმუნებენ, დიდი იყო. მასშტაბები ჩემი დიდი იყო. ეს არის ვაშე გადაცემა. თენგიზ გოგოტიშვილთან. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ ყველა პლატფორმაზე, ყველა გამოშვებით. YouTube-ზე, Facebook-ზე, TikTok-სა და Instagram-ზე. რაც დავიდით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. Я помню, очень гадаться.